მოგესალმებით, მეგობრებო, დღეს გვაქვს ჩვენი მორიგი კონსერვატორია, აგერ ლუკრის ჩეხელიც. რა ჩვენც რა ლუკრი რა. ედა გორი ტროიკა თემას არ დაკავშირებს. რასთან დაკავშირებით არის ასე გაზბანული? ხშირად არის გასტუკი გაკლია შენ. არ მიყვარს ეგ. არ გიყვარს ხო? აიღე ბიჭო ჰასტუკი. რა? კაი, ეგეც ხმა რა, მეგობრებო. ძალიან საინტერესო დროა. კარხასეზე, იმიტომ რომ ყველაფერი მეტო კარგი თვალით, კარგი ყურით მისმინე. კარგად მიდის დამთვის და ახალი ხელისუფლება. ოპოზიცია კიდევ ერთხელ ბოდიში მომთხოვია და გაფარჩაკდა, იმიტომ რომ რა ხეთ კობახიძე რომ გამოდიოდა, შეკითხები კი არა, ხა? გაჟემოსმინე. ხო, არა, უბრალოდ ამათ საქციელს ვერაფერი ვერ ქნეს, ვერაფერი ვაფშე. უსმენენ ესე, ანუ ხტები სად არიან. კობახიძე სხვა level-დან დაუწყო ბაზარი, მაგათ, მაგრამ ხტები? კაი, ეგ არ გინდა ხე ლაპარაკი, ისედაც ყველაფერი ცხადია. ეხა ჩვენ გადავიდეთ ერთ პატარა ახსენოთ, ტაკერ კარლსონის ინტერვიუ იყო გუშინ წინ და გუშინ გავრცელდა. ძალიან ბევრი ნახვა აქვს და მე მგონი წვილი არ ქონდა ისტერიკა ატეხილი დასავლეთს, ევროპას და ასე შემდეგ. ისინი სანქციებს უქადიან ტაკერ კარლსონს, ზოგიერთ დაპატიმრებას ითხოვს. ნეტა რამე მოხდეს მაგის წინააღმდეგ იმ წუთში, თუმცა ეს არ ახალი იქნება დასავლეთის სიმწუჩი ორმაგ სტანდარტში ვამხელთ როგორ იცი რო ხდები ჟურნალისტი აქ ხო ვიღაცებზე იძახიან კეზერაზე რომ ჟურნალისტიაო და მედია ორგანიზატორიაო. კარგი, აბა უბრალოდ ეს თემა მოვთელოთ რა, არ შეიძლება რო არ შევეხოთ და მე სხვა თემაზე გადავიდეთ. არა, მოთხოვ ჩერს უყურე ინტერვიუს, საინტერესო ინტერვიუ. სიამდე შეხარო თქვა რო რაღაცა ისეთი რაღაცა. გან ჩვენ არა, ჩვენ თვითონ არაფერი არაფერი გამსენაკუც არ არის, უბრალოდ ჩავა რა იცი რო ჩვენთან სხვათაშორის ან ჩვენ მაყურებელი განაბიურებულია, იმიტომ რომ ჩვენ ვაწყოთ ისეთ ინფორმაციას, რომელიც მაგათ დასავლეთში არ ღებულობენ რა. მართლა, ხო, მართლა არის დასავლეთში პრობლემა ობიექტური ინფორმაციის რა, ანუ არის რა, რომ ანუ დასავლეთი არის წარმოუდგენელად ეფექტური სისტემა, რომელიც ახერხებს იმას, რომ ის ოპონენტების აზრს ზღუდავს ძირშივე. შესაბამისად პუტინის ის აზრებიც კი, რომელიც აბსოლუტურად არანაირად გამონაკლისს, არანაირად ისეთი არ არის აღმოჩენა, დასავლური მედიისთვის და დასავლური მაყურებლისთვის შეიძლება იყოს ძალიან ისეთი, რა ვიცი, ამოუცნობი და ახალი. იმიტომ რომ თუნდაც ის რომ მაგალითად ამ ომის დამთავრება შეიძლებოდა წელიწად ნახევრის წინ, ფაქტიურად დამთავრებულიც იყო, რო არ ჩასულიყო ბორის ჯონსონი და რო არ ეთქვა რომ აი მოდი ბრძოლის ველზე გადავწყვიტავთ. ეგ ათვის უცნობია. სხვათაშორის აი ამ ინტერვიუში ჩანს ერთი მნიშვნელოვანი რამ. პირველი ის რომ დისკურსში ზოგადად ის პოლიტიკოსები, რომლებიც აპელირებენ რაღაც ისტორიაზე, რაღაც ცოდნებზე, ხო? ყოველს უფრო ისეთი ავტორიტეტურები ჩანან, ვიდრე ისინი, ვინც ვერ იხსენებს გუშინელ დღეს, ხო? ან მიტერანი რო გარდაცვლილი. ხო. დიდი ხანი. აქ დამტოგნამიკებია. აქ თავი მომენტი არის ის, რომ ესე იგი თვითონ არც ახლა პრინციპში კასუნი ალბათ ისტორიკოსია, როგორც ესე იგი ნაკლებად გონია რომ ამერიკაში ისტორიკოსობა რამეს ნიშნავდეს. და ყველაზე არ ვსეუბრო რა. მე ამერიკელი ისტორიკოსი ბევრი არ ვიცი. არა, ყავთ. მაგალითად. ნუ გააჩნია, უნდა კრიტიკულად მოაზროვნები ყავთ. მაგრამ არის ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, რომ ესე იგი რაღაცა გასაგებია რომ პუტინის პოზიცია რუსეთის ინტერესების გამტარებელი იყო და ეს იმპერიულია. რაღაცა ხა მეცნიერულად არ უნდა შევხედოთ, რომ რაღაცა ობიექტური სიმართლე. არა, არა, რა სისულელი. ეს იყო ძალიან ესე იგი მაკიაველისტური საკუთარ თავზე მორგებული, საკუთარ ქვეყნის ინტერესებზე მორგებული სვლა. მაგრამ აქ არის ერთი ისეთი მომენტი რა, რომელიც ესე ჩანს. სად არის აი უბრალოდ რომ შევადაროთ ევროპელი ლიდერი, რომელიც აი მსგავს რაღაც მესეჯებს იტყვის. აი ან რასაც ლაპარაკობს პუტინი კონკრეტულ ისტორიულ ეგრეთ წოდებულ ფაქტებს. თქვას რომ ეს ეგრეთ წოდებული ფაქტებია და წვილი და სინამდვილეში ასე იყო. სად არის ეგეთი? იმის მიუხედავად რომ ძლიერი ინსტიტუტები არის ევროპაში, კვლევითი ინსტიტუტები, ესე იგი რა ხდება რომ პუტინი როგორც ჩანს იყენებს საკუთარ ესე იგი ინსტიტუტებს, სამეცნიერო ინსტიტუტებს. რა თქმა უნდა. ყავს ჩართული პოლიტიკის შექმნაში და აქ ესე იგი გამოდის რომ ევროპელებს ესე არ აქვთ. იმის მიუხედავად რომ ყავთ ინსტიტუტები, ესე პოლიტიკაში არ აქვთ, არ ახავს ჩართული. ამის გარდა ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ესე იგი მომენტი იყო ერთი რაღაც. რა ისეთი ინტერვიუ იყო, აი საბოლოო ჯამში რა ვიყოთ, რომ ეს
ჩაითვალო რაღაც საშიშად, როდესაც ამერიკელი ხარ. იმიტომ რომ იქ არანაირი ინფორმაცია არ მიდის და ამ დროს ბევრი რამ გაიგეს ახალი. გინდა თქვა რა გაიგეს ახალი? პირველი ის რომ შეიძლებოდა ომის დამთავრება ადრე. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი რომ ომი იმიტომ არ დამთავრდა რომ ჩავიდა ჯონსონი და არ დაამთავრა და კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიულ ექსკურს მას არ მოუსმეს. არ მოუსმეს, მაგრამ ეს აუდრო ნატოში მინდოდაო შესვლაო. ანუ ეს მნიშვნელოვანი განაცხადი. აი ამ სამ მე ამ სამს გამოვყოფდი რა. უნდა ეთქვათ ماشي, ანუ ამის საწინააღმდეგ განცხადები უნდა იყოს, რატომ არ შეუშოს და ხანში ეხლა აბა კიდე იყოს. არ ამგონია, მე მგონია ეს მართლაც ამბობს და იმით. სტრატეგია იქნება ის რომ არ გავცეთ პასუხი. და გახსოვს პუტინი ეუნებდა პიტაპ წალ კლინტონს კითხეთო, მე არ ვიტყიო, კონფიდენციალური ლაპარაკი იყო. კონტროლიზა რა ის კითხეთ, ასე თუ არისო. კლინტონს კითხეთ, ასე თუ არისო. აქ ესე იგი არის ძალიან ესეთი მომენტი და რომ ესე იგი თუ დასავლეთში ეს ელემენტარული რაღაცები არიწოდნენ ესე იგი გამოდის რომ ჩვენ ცხოვრობთ საქართველოს გულისხმობ ძალიან ესე ღია საინფორმაციო სივრცეში ხიბათ იმდენად ღიაში რომ უბრალოდ წარმოუდგენელია ეს დასავლური სტანდარტებით რომ განხილოთ ხიბათონ ხო მე შევეხებოდი იმას რომ თვითონ რა იყო ამ ინტერვიუს მიზანი ჩემი აზრით ეს რუსეთის ასე პროპაგანდული პროპაგანდისტული მანქანის მხრიდან იყო ძალიან სწორი გათვლა, იმიტომ რომ უშუალოდ პირველი პირისგან მიეწოდებინა მათი ხედვა ყველაზე პოპულარული ჟურნალისტის გავლით საზოგადოების დიდი მასები. მოდიშ და პოპულარული რატო გახდა? იმიტომ რომ გააგდეს. ხო, გააგდეს და ნუ მანამდე იყო ამის მერე გახდა პოპულარული. უბრალოდ აი მაგალითად თუნდაც ის ფაქტი აი მაგალითად რომ შევადაროთ პირობითად რამდენად შეუძლია ამერიკის შეერთებული შტატების დღევანდელ პრეზიდენტს იგივე ტიპის ისტორიული ექსკურსი განახორციელოს ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში. მე ეჭვიმეპარება. მეორე მაგალითად პუტინი ხა მე შეიძლება თქვა რომ ეს ნაკლიც არის ხა რომ წარმოაჩენს რომ ხშირად მომატყუეს, მაგრამ ამბობს რომ ის მოატყუეს მისკის ხელშეკრულების დადების დროს, სტამბოლის ხელშეკრულების დროს, თქვა უნდა და ნატოში შესვლა და არ მიიღეს და რაღაც საკუთარი თავი ერთგვარ ანდერდოგად წარმოაჩინა. ეხა ეს ხო ერთგვარ მოტყუებულად. ეხა ეს რამდენად თუ მართლა ასეა შეიძლება ეს მისაკეთილდღეოდ არ მეტყოლებდეს, მაგრამ მე მაინც გონია რომ ეს იყო გათვლილი დასავლურ აუდიტორიაზე რომ აი მე არ ფიქრობ შუაში არა ვარ ხო მაგრამ საკუთრივ ის ფაქტი ხა უნდა გავიხსენოთ რომ ზუსტად 90 წლის წინ ბრიტანელი მწერალი ჰერბერტ უელსმა ჩამოართვა სტალინის ინტერვიუ და ზოგადად არა სტალინთან იყო ინტერვიუ რუსია ვამგლე ვინ დაწერა ლენინთან იყო არა შეიძლება ლენინთანს იყო მაგრამ სტალინთან იყო ნამდვილად ეს ლენინთან კონდაქტი რუსია ვამგლე დაწერა მაგარი ჰერბერტ უელსი 90 წლის წინ რომელიც იყო ეს ნამდვილად სტალინთან იყო და ну საკუთრივ ის ფაქტი რომ ორი სამყარო კაი შედარებაა ხო ორი სამყაროს წარმომადგენელი ასე რომ ვთქვა ну სხვადასხვა რანგის და სხვადასხვა პროფესიის მაგრამ საუბროს და დიალოგში შედის ეს არის ძალიან კარგი იმიტომ რომ ჩვენ აქ ამ აი ზუსტად თუნდაც ამ დასავლური ასე ვთქვა პროპაგანდისტული მანქანით ვარ შეგუებული იმას რომ ალტერნატიული ინფორმაცია არ შეიძლება. ამერიკული ცენტრალური მედიები ტერორისტებთან არაკეთებდნენ ინტერვიუს. ტერორისტების სულიერ ლიდერები. ეხა რა ატეხეს ამბავი რა. აი შალვა, იგივე მეგანკენი. მაშინ ხო? რა? არა, მე პირდაპირ მე ნანახი მაქვს ამერიკელი ცნობილი ჟურნალისტების ინტერვიუ ტერორისტების სულიერ ლიდერებთან. ხდები, ანუ პრობლემა არ იყო. ზაზა. კი ბატონო, გეთანხმები. ტერორისტები რომლებმაც აგერ ამერიკაში მოაწყეს უბედურო ასე შემდეგ ხო უბედურებები და სხვადასხვა ქვეყნებში იყვნენ ეთერში რა მათთან ჰქონდათ ინტერვიუები და არავის არ უთქვამს რომ გავიდა გალატია ხო გალატია და სანქცირება უნდა მომხდარიყო იმ ჟურნალისტის ანუ პირველ რიგში კარსონთან რატო იყო ინტერვიუ და ინტერვიუ ჩემს აზრით იმიტომ იყო რომ კარსონს უყურებს საზოგადოების ის ნაწილი რომელიც არიან ასე ვთქვათ ლიბერალები რომელსაც აქვს იმის უნარი სწორად აღიქვას და განსაჯოს არასექტის წევრები. ანუ აქვს უნარი გააჩნია და შეუძლია რომ რაღაცა ფაქტები შეადაროს. ძალიან დიდი წერი დაფრინავს ჩვენ სტუდიაში, მაგრამ მე მგონი უკვე მიხვდა რომ გაიშიფრა და გავაგრძელოთ რა პრობლემა. გავანეიტრალე. ხო. ვისაც შეუძლია ფაქტების აღქმა, რეალურად ანალიზის გაკეთება, ამიტომ გათვლილი იყო ამ პიროვნებაზე და მე მგონია რომ გათვლაც სწორად იყო, უკვე დღეის მდგომარეობით 100 მილიონს გაცდა
Americulii საზოგადოება მიეწოდა ინფორმაცია, რომელიც მიცემს საშუალებას დაფიქრდნენ იმასთან დაკავშირებით, რა ხდება სინამდვილეში ამერიკასა და რუსეთის ურთიერთობას შორის, რამ გამოიწვია უკრაინის ომი. Ეხლა შორს რომ აღარ წავიდეთ, ანუ აქ რაღაცა რამდენიმე ფაქტი აღნიშნეთ და მართალია, მე კიდე დავამატებდი, ანუ ერთი პუტინმა აღიარა დასავლეთის უპირატესობა Poate economicul ganui tare basta da ca și rebit. Da, se PR și. PR tan da ca și rebit, gan sa utrebit, magistru am indodarom. Rodisa spact ebze, jurnalisti la parak ebodarom, anunat marisrom, kicebule bebitski gax, Germania și. Casaden. Casaden, sa pet ke basta da ca și rebit, pida pirganat schadarom, me PR și americani. Argamom. Tatebs, vermouge, amitom, amastan da ca și rebit, ca activul კიდევ საინტერესო იყო ის გარემოება, რომ პრეზიდენტის ცვლილება არაფრის მომცემი არ არის ამერიკაში. Აქ თავარია ის ელიტები, ვინც შეიცვალოს. ელიტების დამოკიდებულება შეიცვალოს იმასთან დაკავშირებით, რომ დომინანტი არ უნდა იყოს, თქვათ, ამერიკელი საზოგადოება და ქვეყანა. Როგორც ასეთ ქვეყანა, დომინანტი არ უნდა იყოს მსოფლიოში. Ანუ გადანაწილება უნდა მოხდეს democratiulat, soplio როგორც იცვლება, anu ძალით დამყარებასთან დაკავშირებით, მთელი ინტერვიუ იყო აგებული იმაზე, რომ ყველაფერს ამერიკელები აკონტროლებენ, ისინი ძალით და მოტყუებით ახდენენ ყველაფრის პროვოცირებას და anu ჩვენ ვართ მოტყუებული, გადაგდებული ხალხი რომლებიც იძულებულები ვიყავით, წავსულიყავით ამ ნაბიჯზე, დაგვეცვა ჩვენი ქვეყნის ინტერესები. Ანუ ამ ადამიანმა მსოფლიო საზოგადოებას დაანახა და თან ხელიც გაუწოდა მოლაპარაკებების. Ანუ დაანახა და ერთი ფაქტიც, რომელზეც ჩვენ სულ ვამბობთ და ლაპარაკობდით აქამდე, ნუ ჩვენი საზოგადოებისთვის ეს დიდი ხანია ცნობილია, რომ ევროპის ლიდერები არაფერს არ წარმოადგენენ. მათთან ლაპარაკს აზრიც არ აქვს. Ანუ მათი მმართველი არის ამერიკის შეერთებული შტატები და ჩვენ როდესაც უკრაინასთან დაკავშირებით ომის დაწყების წინ ასე თქვა საბოლოო შეთანხმება გვინდოდა მიმართეთ ამერიკის შეერთებულ შტატებს და ესეც იყო წერილიც გაუგზავნეს თუ გახსოვთ რომ საქართველოსთან და უკრაინასთან დაკავშირებით რომ პასუხი მოგვეცით რომ ეს ხალხი ეს ქვეყნები არ შევლენ ნატოში. Ანუ ამას აქვს ერთი კიდე რუსული მენტალიტეტი და რუსული Ხათუშოს კიდევ ერთ გეტყვი და კარგად იყვი რუსულ მენტალიტეტზე. Კითხავს ხათუშოს ჟურნალისტს რომ თქვენო გესმით ვინ მართავს იმასო რა ქვია ამერიკასო და გულწრფელად უთხრა რომ ჩვენთვის ცული გასაგებია თქვენი საარჩევნო სისტემა ვინ გადაწყვეტილებს ვინ იღებსო. Ეგ პრინციპში არ იცვალთ მაგსამ ვერ იგებს ეს მენტალიტეტის ხალხი იქ როგორ ხდება. Იქ სხვანაირად ხდება გესმის იქ რა თქმა უნდა არ არის ესეთი დემოკრატიის Șucura, magram. I ca s-a tendenție bieda. Rusta, da, ușa, cine s-a ucis, ca gebaro, cu șeile, ca s-a hlaia, mis, ma ase, vinar, vinit, vis vela paracot, et ca se zeme, da, ne džgups. Rusa ți-i roavi, od rusului cultura, rusului mentalul. Rusul s-a zugat de baris, mai ales politicul s-a zugat de baris. Ca s-a zugat de baris, ara idealistul, ara isec ar mindat ar mocinur, როგორიც არის, თავის მინუსი პლუსით. Კრიტიკული მომენტებში რუსული საზოგადოება ყოველთვის ერთიანია ხოლმე. Გერმანელების მეორე მსოფლიო ომის დროს გერმანელების მიზანი, ერთ-ერთი მიზანი იყო ის, რომ წითელი არმია დამარცხდება, დაიწყება შიდა გამოსვლები, რაც იდეაში იმ რეპრესირებულ ხალხს უნდა დაეწყო კიდევაც, ხო? Ესე დაიწყებდნენ ევროპაში. ევროპაში დაიწყებდნენ, მაგრამ რუსოჩი ესე არ მოხდა. პირიქით მოხდა აბსოლუტურად მისი საწინააღმდეგო პროცესი. გაბრაზდნენ, კი ბატონო. შეიკრა საზოგადოება. სხვადასხვაშორის ნაპოლეონსაც იგივე უნდოდა, ის მიაჩნდა, რომ გლეხები უნდა აჯანყებულიყვნენ, მაგრამ პირიქით გლეხები აღმოჩნდნენ ერთ-ერთი პარტიზანული ძალა რუსეთის. Ანუ ესა სხვა საზოგადოება, ეს საზოგადოება იკრება ამ პოლიტიკურ კრიზისებისთვის და არ იშლება. Სამწუხაროდ ჩვენ საზოგადოება ესეთი არ არის. Sau tu scoți 80 de ani în celebșim,
და არა მარტო 90-იან წლებში, ვაჩვენეთ რომ კრიზისულ მომენტებში რატომ გას უშლებით ხოლმე. Ეს ჩვენ ისტორიის თუმცა აქ იყო 2008 წლის მოვლენები და ჩემი აზრით სწორადაც მაშინ არ დაიწყეთ სააკაშვილის წინააღმდეგ, თორემ ძალიან იოლი იყო სააკაშვილი. 2008 წელს კი ბატონო. 2008 წელს სააკაშვილის ჩამოგდება მაშინ შიდა და იყო ძალიან იოლი და კარგი ვქენით, რომ არ შევძელთ, იმიტომ რომ მოდი ესე ვთქვათ რა, არავინ არ იცის 2008-ში ვინ მოვიდოდა. Არა, მან პრინციპში ხა როგორ შეიძლება ვთქვათ, რომ მაშინ ოპოზიცია, რომელიც ელოდებოდა მომენტს იმისათვის, რომ ხელისუფლებაში რაღაცა ცვლილება განხორციელდება, 2008-ს თუნდაც მაშინ მონიტორინგი გამოაცხადა, ეს ერთ ასე ვთქვათ, ერთ გუნდად შეკრას ნიშნავდა. არა, ხო, არ ითამაშა ის თამაში. ხო, არა, გასაგებია რომ ომში არ ჩაერთო და მთავრობის თამაში არ ითამაშა, მაგრამ ასე ვთქვათ, მონიტორინგი გამოაცხადა და მთავრობის წინააღმდეგ ანუ ყველა აქტივობა შეაჩერა. ეს ერთგვარად ნიშნავდა. ჩემი ნიშნავდა და მეორე კიდე. მიუხედავად ყველაფრისა, მიუხედავად იმისა, რომ გაცილებით დემოკრატიულია დღევანდელი ხელისუფლება, ნუ შედარებას კი შეუძლებელია. ღია პრორუსული ძალა მაინც ვერ იკიდებს აქ ფეხს. რა თქმა უნდა, მხოლოდ ის გამოიმარჯვებს, ვის ბალანსი იცავს და ეგ ჩვენი დაცარკეკიას გზის აპოთეოზია, მაგრამ ვერ იკიდებს. ხო, არ გარწმულებული ხარ, რომ ეხლა გასვი რაღაცა რომ დაიწყოს. არ გვეყოლება ოპოზიციურ ძალებიდან ის რა თქმა უნდა არაფერს შეიძლება არ იყო დარწმუნებული, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ მსგავსი რაღაც ხელისუფლების გამო არ მოხდება. ხელისუფლება ყველაფერს გააკეთებს. ხელისუფლების გამო არ მოხდება. მე სხვა რაღაცა ის თქვა მინდოდა. ანუ ეს არის მენტალიტეტი, ეს არის პოლიტიკური მენტალიტეტი, რომელიც რომლისთვისაც ხშირი ესე იგი საერთოდ ძერჟავიკული რაღაც იდეა უფრო მაღლა დგას ვიდრე ხო პოლიტიკური ეს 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 კეთილდღეობა. მათ შორის ანუ კონსუმერული საზოგადოება არ არის. მათ შორის კეთილდღეობა. კი ბატონო, გეძახ. მეორე ესეთ მნიშვნელოვანი მომენტი არის ის, რომ რატომ ვერ ხდება აი ამ კულტურის გაგება. ესე იგი, ერთი მხრივ რუსული საზოგადოება აჩვენებს მათ შორის სამხმარებელ ყველა ნიშანს, მაგრამ მეორე მხრივ ეს არის აი ეს კულტურა დაშენებული მაინც რა ვიცი, კულტუროლოგიაში. მართლმადიდებლობაზე, ტანჯვის კულტურაზე. ხო, სადაც აი ნახე, დოსტოევსკი აღწერა ყველაზე კარგად. თუ ყველა არ აღწერა. თუ კი მაგალითად ნახეთ ემოციური დონეზე და ლიტერატურაშიც ჩანს, ხო? თუ კი ჰედონიზმი დასავლეთში რაღაც ბუნებრივი მოვლენაა და ბუნებრივი სწრაფვა. აქ ჰედონიზმი ცოდვასთან ცოდვა არის. მართლმადიდებლური კულტურაა ეს. არის ჰედონიზმი ერთი მხრივ პრაქტიკაში, მაგრამ ეს კულტურაში ვერ ითარგმნება როგორც დადებითი. ეხლა ჯიგრულად ქართულებზე გადავიდეთ, ქართული ჰედონიზმი ხომ დიდრული არ არის. არა. ქართული ჰედონიზმი არის პური. არა, ყველი პური ერთხელა და ღვინო, ეგ დასავლეთის გაგებით ჰედონიზმიც არის. ჩვენ ცოტა ისეთები ვართ, მაგრამ შე კარგად აღნიშნეთ. ეხლა გადავიდეთ მნიშვნელოვან საკითხზე. ძალიან კარგად თქვი შე, რომ რუსების არ ესმით დასავლეთ და დასავლეთ არ ესმის რუსების. ჩინეთზე რა უნდა ვთქვათ ხალხო? ჩინეთის არ ჩვენ გვესმის ბოლომდე და იმათ ხო საერთოდ არ ესმით რა. ანუ რა თქვა საინტერესო, რა ითქვა საინტერესო, რომ სამყარო იცვლება, ეკონომიკები იცვლება. ანუ ადრე როგორ შეიძლებოდა იარაღი ჟღარონით. ეხლა ჩვენ ვხედავთ ჰუსიტებს, რომლებსაც სარდლები აწვიათ. რაკეტა, მაგათი რაკეტა ღირს $5000 და მოდის გემი, რომელიც ღირს 50 მილიონი, რა ვიცი, $100 მილიონი. რაკეტას ესვრი და უკვე თემაში რომც არ ჩაძირო რა. ხო და ესეთი სამყარო რო გაქვს, დრონები რომ მოდის და ორი კაპიკიან დრონს რო ტანკის განადგურება შეუძლია $1 მილიონი და $10 მილიონი რო ღირს. ეგ უკვე ცვლილება არის. თუნდაც სამხედრო საქმეში. აი ამის გაგება არ შეუძლია რატომღაც ამ ეტაპზე არ შეუძლია დასავლეს, მაგრამ ჩვენ რა კარგია რომ ეს ყველაფერი ყველაზე ადრე გავიგეთ და ყველაზე ადრე შევიგრძელეთ. ეხლა ჩვენ ვისაუბროთ მაინც ქართველებზე. ეს ოპოზიცია როგორ მოიქცა ეხლა იმ ხელისუფლების მთავრობის არჩევისას კი ვიცით, მაგრამ ამათ აქვთ და განცდა, აი ხა დღეს გუშინ უფრო სწორად მიშა გამოვიდა სასამართლოს და რაღაც ქუჩის აქციები, ასისები, რაღაცას ჩირთი ფირთობს რა, რომ ერთი და იგივე გავლილ გზაზე შეიძლება კიდევ ერთხელ დაადენ და რაც ყველაზე მურტალია, სად დაერხევათ მაგათ? ეს არის გაერთიანების რაღაცა იდეა. აი გაერთიანების იდეაზე მინდა გკითხო შენ. ჩალა ვიცი არ მე მაქა. ოღონდ იმ ის ქვეშ რა ქვია ქალს ქალს საუბრობს. ჩალა რა იცი მე მგონია სტრამე რა რომ მე ვთვლი
რომ საკმაოდ ჭკვიანი ტიპი ვარ და შესაბამისად ჩემს შეცდომებზეც ვსაუბრობ. კაი შეროთული. ხო, ანუ არა, ხო, მე ხვევი სწრიან. ხო, არა, ეგ ხო, ეგ თავისთან არა, დაზგულის. არა, ეგრეა. ანუ საკუთარ ვახერხებ რომ საკუთარ შეცდომებზე ვისაუბრო, რა? ვაი, სამწუხაროდ მე სხვის შეცდომებზე, მე ჩემს შეცდომებზე ვსაუბრობ. ხო, არა, შეცდომებზე უნდა ისწავლო. არა, სხვიზეც ვცდილობ, მაგრამ რეალისტურ სამშენ არ დაგერხევა მანამდე. მაგრამ ეს რას ნიშნავს, თუ რაღაცა მოხდება ერთხელ, ორჯერ უკვე ამასახში უკვე რაღაც გამოცდილებით რაღაც ვახერხებ, რომ პირველივე შეცდომის მერე რაღაცაზე დავფიქრე რა. ქართულმა ოპოზიციამ დაამტკიცა, რომ შეცდომების რაოდენობას არ აქვს მნიშვნელობა. კი, აი ძალიან. მაინც ერთი და იგივეს გააკეთე. ფოთს აბიჯებს მუდმივად. ანუ მე რას გულისხმობ, ისე რომ აი რო ადგე მე გამიკეთებია, რო ადგე მაგალითად შეისწავლო ქართული ოპოზიციის ნაბიჯები და შექმნა კომპიუტერული პროგრამა, როგორც თამაშებში არის, რომელსაც მიცი ალბათობები, ხო? ეს პროგრამა ანუ მიში აღარ დაგჭირდება რა, ამ პროგრამას იმასაც მიუცემ და დავაჭერ. მოგესალმებით, ვიტყვი, მოდი ამოვაგ და რა უნდა იყოს გეგმა? მე სხვანაირად და ახლა ზაზასთან გადავა. ხო და არა, შალო, მანდ იყოს. გეგმა იქნება, რომ შიმშილობა მიშას, შიმშილობა. არა, არა მგონი ახლა. სალომე, არა, გაერთიანება სალომე. ანუ აი, აი, მანდ. შალო, ვიტყვი. სალომე ზუბაბიშვილის მიმართ მაქვს უკიდურესად ნეგატიური დამოკიდებულება 2007 წლიდან. მეტყვი, ეს არის ქალი, რომელსაც აქვს ნულოვანი ინტელექტი, ნულოვანი გამოცდილება, არ ვიცი რის გამო მოწონდათ 2005-დან მოყოლებული ყველას. სალომე ზუბაბიშვილი თუ იქნება გაერთიანების ლიდერი, მე ვიქნები ბედნიერი. სალომე ზრობიშვილი არის უნიკალური და ნიშაზე მეტად გაანადგუროს ნებისმიერ ეკალი ჩაულებრივი აგენტია, ესე ვიტყვი პირდაპირ გავლენის აგენტი, აქვს კარგად მოწყობილი თავისი შვილების ხორება და იცი რა, ცოტა შტერი აგენტია, ფულიც არ უნდა, აღიარება უნდა ვიღაც მაკრონმა, ვიღაც არ არის მაკრონი მისთვის, ხო? მაკრონმა რო უთხრას რომ მაგარი ხარო და ელისის სასახლეში რომ ხელი ჩამოართვას, არიან ეგეთი ადამიანები, რომ ეგეთ საკმარისია, ბევრი არ უნდა. მეგობრებო, ეხლა ძალიან კარგად ვაპარაკოთ, მაგრამ რეკლამაც ნახოთ.